მოგესალმა მითეთერში გადაცემა პოლის აქცენტი. მე თემოინე სარძეორ დღემდე გადაცემაში სამცხე ჯავახეთში მიმდინარე ექსპედიციაზე ვისაუბრებთ. საქართველოს კულტურისა და ტურისტული რესურსების კვლევის ცენტრის მკვლევართან ერთად ლევან ციქარიშვილთან ერთად. მოგესალმებით ლევან, მადლობა რომ გვერთდით. მოგესალმებით. მადლობა მოწვევისთვის. ლევან, ძალიან საინტერესო საქმიანობას ეწევით ჩვენს რეგიონში. ჩვენი მაყურებლებისთვის და მსმენელებისთვის ჯერ კიდევ არ არის ცნობილი ექსპედიციის შესახებ. საინტერესო იქნება, რომ მოგვიყვეთ, საიდან გაჩნდა იდეა, საიდან დაიწყეთ, თქვათ, მოგზაურობა სამცხე ჯავახეთში და ამჯერად სად იმყოფებით. კი ბატონო, მოკლედ პინაპირობას ვიტყვი ზოგადად, რატომაც დავიწყეთ, ასე თქვა, სამცხე-ჯავახეთში მოგზაურობა. ჩვენი ჯგუფი, ანუ საქართველოს კულტურისა და ტურისტული რესურსების კვლევის ცენტრი, უკვე წლებია, ასე თქვა, საქმიანობს მსგავსი ტიპის საქმიანობით, თუმცა დაახლოებით 10 წელზე მეტი არის ჩვენი საქმიანობა ტაო-კლარჯეთის რეგიონში ეხება და ისტორიული თურქეთის, უფრო სწორად, ისტორიული ტაო-კლარჯეთის ტერიტორიას, რომელიც ამჟამად თურქეთის ტერიტორიაზე მდებარეობს. შესაბამისად, საკმაოდ მოცულობითი მასალა დაგროვდა ტაო-კლარჯეთის კვლევისას და ზოგადად შემდგომში უკვე ტაო-კლარჯეთის დასრულების შემდგომ, ნუ პრინციპში საბოლოო პროდუქტი ჯერჯერობით ტაო-კლარჯეთზეც არ დადებულა, თუმცა პირობითად ანგარიშები, რაც არის ფაქტობრივად ყოველწლიური ანგარიშები, დაახლოებით 10 ტონზე მეტი ყავს უკვე გამოცემული, გაჩნდა იდეა, რომ სამცხე-ჯავახეთის რეგიონსაც შევხებოდეთ, რადგან ეს მაინც ერთი მთლიანი ისტორიული მესხეთის ნაწილს წარმოადგენდა და რაღაცა უფრო სისრულით და ერთ მთლიანობაში, რომ ასე ვთქვათ, აღგვექვა ეს რეგიონი. იდეა სწორედ აქედან გაჩნდა, ტაო-კლარჯეთს მივაბით, ასე ვთქვათ, სამცხე-ჯავახეთი და 2 წლის წინ რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდში შევიტანეთ პროექტი, რომელიც ისტორიული მესხეთის სახელწოდებით არის და მოიცავდა ახალციხის მუნიციპალიტეტების ტერიტორიაზე მდებარე ისტორიული ძეგლების კვლევას. პირველი წელი, ანუ გასული წელი 2023 წელს დავიწყეთ უშუალოდ, ასე თქვა, საექსპედიციო სამუშაოები. მოხდა სამი რეგიონის შესწავლა, ეს იყო ადიგენი, ახალციხე და ასპინძის მუნიციპალიტეტები. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ იმდენად მასშტაბური და იმდენად ბევრი ძეგლები არის მოგახსენებათ ამ რეგიონში, რომ ფაქტობრივად რეგიონის ამოწურვა ვერ შევძელით და დაახლოებით 20% დარჩენილი გვაქვს მაინც, რომლის ექსპედიციების გაგრძელებას თავისთავად სადია გეგმავთ. წლევანდელი წელი ეძღვნება ჯავახეთს, ძირითადად ანუ ჯავახეთის ზეგანის მიდამოებს, ახალქალაქის და ნინოწმინდის მუნიციპალიტეტებს. ეხლა უკვე ჯერჯერობით ახალქალაქში მუშაობდა, სადღაც სექტემბერ-ოქტომბრისთვის ნინოწმინდის მუნიციპალიტეტში გადავალთ. და მესამე წელი 2025 წელს უკვე იქნება ბორჯომის მუნიციპალიტეტი და საბოლოო ჯამში 2025-ის ბოლოს უკვე თავს მოუყრით სამცხე-ჯავახეთში არსებულ ყველა, ასე ვთქვათ, კულტურული მემკვიდრეობის ობიექტს. კი ბატონო, აი რახან ტაო-კლარჯეთით ახსენეთ, როგორც შევიტყვე, საკმაოდ მცირე პრობლემას შეგექმნათ და ვეღარ აგრძელებთ, ასე ვთქვათ, ამ ტერიტორიაზე გადასვლას და კვლევების განხორციელებას. აი თუ გაქვთ რაიმე პასუხი ამ შემთხვევაზე, თუ ასე კი შეგვიძლია ბატონო, სპეციფიკურად? ამჟამად მოკლედ ტაო-კლარჯეთის რეგიონზე ძირითადად თეორიულად მუშაობთ, იმიტომ რომ ზოგადად რამდენიმე წელია უკვე აკრძალული გვაქვს ტაო-კლარჯეთის ტერიტორიაზე შესვლა. უკავშირდებათ მარტივ ფაქტს, შატბერდის მონასტერი მოგახსენებათ, ეს წერილობი წყაროებში და გრიგოლ ხანძთელში ხსენებული ერთ-ერთი მონასტერი, რომელიც დიდებულ ლავრატად იწოდებოდა, ერთ-ერთი გამორჩეული მონასტერი მოკლედ, რომელიც თვით წმინდა გრიგოლ ხანძთელის ერთ-ერთ საყვარელ სავანეს წარმოადგენდა. მის ტერიტორიაზე მოხდა ლაპიდარული წარწერების მიკვლევა. ლაპიდარული წარწერებს კიდევ მსმენელს შევახსენებ, ეს არის ქვაზე ამოკვეთილი წარწერები და შესაბამისად აი ეს ნიუსის სახით მოხდა განთავსება ჩვენს კვერდზე, შესაბამისად რაღაცა რამდენიმე პრესის, ასე თქო, ჟურნალშიც დაიბეჭდა, რაც თურქეთის მხარემდე მივიდა. თურქეთის მხარემ ეს ჩათვალა, რომ ჩვენი არქეოლოგიას ვეწეოდით და აკრძალულ, ასე თქო, მეთოდებს ვიყენებდით, თუნდაც სამხების მოსაპოვებლად, რომელიც რეალურად მიწის ზემოთ იყო პირდაპირ დაბალ დარანაერი არქეოლოგია არ დაგჭირვებია ჩვენ ამისათვის და შესაბამისად ამან გამოიწვია უკვე ჩვენი, ასე ვთქვათ, შეზღუდვა ამ თურქეთის ტერიტორიაზე განსაკუთრებით კვლევის თვალსაზრისით. აი ამ მხრივ თუ გიცდიათ, თქვათ, რაიმე პასუხის მოსმენა ოფიციალური მხარისგან, იმიტომ რომ
რეალურად ხო არ იკვეთება დანაშაულებრივი ქმედება ხო? ხო, ნუ მოგახსენებათ ეს ბიუროკრატიული სისტემები, ასე ვთქვათ, თურქეთის მხარესაც საკმაოდ მაღალ დონეზე აქვს აყვანილი და შესაბამისად კი მიმართეთ აქ ელჩსაც, ანუ დაგვირდნენ, რომ ზოგადად გასწორდებოდა ეს ხარვისი, მოხდებოდა კომუნიკაცია, თანამშრომლობა, სწორი ინფორმაციის მიწოდება, თუმცა ჯერჯერობით მაინც მოლოდინის რეჟიმში ვართ, ამდენად საბოლოო პასუხი არ გვაქვს ამასთან მიმართებაში. ბატონო. ვაი თქვენს აღნიშნეთ, რომ სამცხე-ჯავახეთის რეგიონი, ისე როგორც მთელი ქვეყანა, ძალიან განებივრებულია მრავალფეროვანი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებით, ხო? საინტერესო არის, ასე თქვა, რა არის თქვენი მთავარი სპეციფიკა, რა სახის ძეგლებს წარმოთ, იმიტომ რომ აი სამცხე-ჯავახეთის სპეციფიკიდან გამომდინარე, მაგალითად, ცნობილია ჩვენი რეგიონი მესხური ოდებით, ხო? და თათმის ხავსის სახის ბანოვანი სახლებით. თუ ორ შედის თათმის ხავსის ტიპის ძეგლები, თუ რაღაცა კონკრეტული ვიწრო მიმართულება გაქვთ, რასაც წარმოთ? მოგახსენებთ, ანუ ჩვენ ფაქტობრივად, ანუ ფაფაზე სადაც დევს, ანუ კულტურის ძეგლებს ყველაფერს ვცდილობთ რომ შევეხოთ, საერო არქიტექტურა სამწუხაროდ ვერ წვდებით, იმის გათვალისწინებით რომ რაოდენობრივად ძალიან ბევრი გახავთ ასეთი ძველი ისტორიული ოდები, დარბაზის ტიპის ასე ვთქვათ გვირგვინოვანი გადახურვის, რომელიც თავისთავად ცხადია, ძალიან მნიშვნელოვან კულტურულ ობიექტებს წარმოადგენს. ჩვენი კვლევის საგანს წარმოადგენს ეკლესია-მონასტრები, ციხესიმაგრეები, იგივე შეიძლება იყოს სხვა კონფესიის მსგავსი, ასე ვთქვათ, საკულტო დანიშნულების ნაგებობები, აი იგივე მოგახსენებათ აქ ეთნიკურად სომხები ცხოვრობდნენ, იგივე ბერძნების კულტურაც გვხვდება, ისლამური კულტურის ნაშთებიც არის, საკმაოდ მულტიკულტურული და მულტიეთნიკური მხარეა, როგორც ვიცით, ეს რეგიონი. და გარდა ამისა, კიდევ ეგრეთ წოდებული მეგალითური ნაგებობები, რომელიც შემიაზეთ ერთ-ერთ საინტერესო მიმართულება გახლავთ, მეტნაკლებად ესა კითხვით შესწავლილია, თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც გვაქვს ძალიან ბევრი სიახლე და გარკვეული თვალსაზრისით კიდევ უფრო ივსება მსგავსი სახის ინფორმაცია მსგავსი სახის ობიექტებთან მიმართებაში. ეს მეგალითური ნაგებობები, როგორც მოგახსენებათ, ეს არის ერთ-ერთი ადრეული პერიოდის ნაგებობები, რომელიც მთელს ჯავახეთში ძალიან მასშტაბურად არის მიმოფენილი. ეს პლასტი სხვათაშორის გრძელდება თურქეთის ტერიტორიაზე და საბოლოო ჯამში რაღაც ერთიანი სურათის და ერთიანი კონტექსტის წარმოდგენა გვინდა. გარდა ამისა, კიდევ ჩვენი კვლევის ობიექტებს წარმოადგენს, ესაც ძალიან საინტერესო და სიახლედ მიმაჩნია ჩვენი ექსპედიციებისათვის, ყველა ნასოფლარი შესწავლა. აი, უკლებლივ ვცდილობთ, რომ ეს ისტორიული ნასოფლარები შევისწავლოთ, მეტნაკლებად გამოვარკვიოთ მისი ტოპონიმიკა, წერილობით წყაროებში თუ არის მოხსენიებული, დავაკავშიროთ რომელიმე ისტორიულ სოფელთან და ამაში ხელს გვიწყობს, ანუ ერთი მხრივ წერილობით წყაროები და მათი დამუშავება და მეორე მხრივ თანამედროვე ტექნოლოგიები, რომელსაც ვიყენებთ ექსპედიციებისას. მაგალითად, აი იგივე თუნდაც ნასოფლარების გადაღება დრონის მეშვეობით და დაუშვათ ხდება მისი მასშტაბის სრული სახით წარმოჩენა. შეიძლება აი პირდაპირ დავადგეთ ამ ნასოფლარს, მაგრამ ასე ვთქვათ, არაფერი არ ჩანდეს. როდესაც ანუ ზემოდან უყურებთ ამას, აბსოლუტურად სხვა სურათი იკვეთება ხოლმე, როგორც წესი. ამდენად რომ შევაჯამო ეს თქვენი შეკითხვა, ფაქტობრივად ყველაფერს ვეხებით, გარდა საერო არქიტექტურისა, რაც თქვენ მძანეთ, ანუ სამწუხაროდ ვერ წვდებით ამასაც. და კიდევ ერთი ფაქტორი ზოგადად, ჩვენ კომუნიკაცია გვაქვს პარალელურ ჯგუფებთან, მის მეტნაკლებად აღნიშნული მიმართულებით მუშაობს, ანუ საერო არქიტექტურას გულისხმობ და სხვა შორის ერთ-ერთი აქტიური ექსპედიცია ეხლაც მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით და ვცდილობთ, რომ აი საბოლოო ჯამში ეს ინფორმაცია მაინც არ კონდეს ნაკლული და მეტნაკლებად შევეცდებით, რომ ერთი სისრული წარმოვაჩინოთ სამცხე-ჯავახეთის ტერიტორიაზე არსებული ყველა სახის მატერიალური კულტურის ძეგლები. აი სანამ უშუალოდ ჯავახეთის ექსპედიციაზე კითხავთ, კიდევ მაინტერესებს აი ასპინძ ახალქალაქი, აბუბაცავად ასპინძ ახალციხე ადიგენის შესახებ გამართულ ექსპედიციაზე, თუ არის თქვა დაჯამებული რაოდენობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი გვაქვს, ან თქვა თუ არის აი ისეთი უნიკალური აღმოჩენა, რომელიც თქვენ რომელმაც თქვენი გაკვირვება გამოიწვია და რამე ისეთი მნიშვნელოვანი, რაც საზოგადოებისთვის დღემდე არ არის ცნობილი? ზოგადად ექსპედიციებს ყოველთვის თან სდევს, ასე თქვა, სიხარული, მით უმეტეს რაღაც ახალი ნანახის სიხარული და ფაქტობრივად, ანუ არ ქონია ჯერჯერობით რეგიონი ან მხარე, რომ რაღაცა სიახლე არ ყოფილიყო არსად ამ რეგიონში. შესაბამისად, ანუ ძალიან ბევრი სიახლე ჰქონდა თავისთავად ცხადი ამ რეგიონების კვლევისას, შეიძლება ყოფილიყოს რაღაც კარგად მდგარი ეკლესია და ციხე არა, თუმცა
ნაეკლესიარები იგივე რაც აღნიშნე ნასოფლარები და მათი ლოკალიზება ეს იყო და გარდა ამისა ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი რაც ჩემი აზრით მნიშვნელოვანი აქაც წარწერებს ეხება ლაპიდარულ და ნაკაწრ წარწერებს ჰქონდა რამდენიმე მათგანი აქაც სიახლე და ნაკაწრი წარწერები რომელიც ხშირად ან მკვლევართა ყურადღების მიღმა რჩება ხოლმე იმიტომ რომ საკმაოდ შრომატევად და რთულ საკითხს წარმოადგენს თუნდაც ასეთი ნაკაწრი წარწერების ამოკითხვა აი საფარაშიც კი რომელიც არის ძალიან ცნობილი ძეგლი, ანუ თუნდაც ციფრიც რომ დავასახელოთ, ანუ დაახლოებით 200-მდე სრულიად უცნობი ნაკაწრი წარწერა ამოვიდა იქ, რომელიც თავისთავად ცხადია გარკვეული ინფორმაციის შემცველია. მისი დამუშავება, ანუ იმდენად მასშტაბური იყო საფარის, რომ ამჟამადაც მიმდინარეობს, როგორც გითხარით, საბოლოო პროდუქტი, ანუ 3 წლის მერე ეს ყველაფერი იქნება წარმოჩენილი. თუმცა აი რაც გავაკეთეთ, აი ამ გასულ წელს აი ამ სამი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე აგერ ახლა თან მაქვს ეს წიგნი, ამასაც გაჩვენებთ, ეს გახლავთ მესხეთის კულტურის ძეგლების ექსპედიციების ანგარიში 750 გვერდიანი წიგნი გამოვიდა, წარმოვიდგინეთ, სადაც რამდენიმე ასეული კულტურის ძეგლი არის შესული. ნუ ეს თავისთავად ცხადია, ცხადყოფს იმ მასშტაბს, რაც ამ სამი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე დაკვდა. უფრო ჯავახეთზე გითხავთ, სოფელ აგანეში აღმოჩინეთ საკმაოდ საინტერესო მსგავსი სახის წარწერა, რომელზეც როგორც ვიცი ეხლაც მიმდინარეობს მუშაობა, რომ სრულად გაიშიფროს. რომ გითხრათ, რა მნიშვნელობა აქვს ამ წარწერას? მოგახსენებთ, ზოგადად მე ვფიქრობ, რომ ჯავახეთის ექსპედიციის უმთავრესი მიკვლევა ჯერჯერობით გვაქვს, იმედი რომ კიდევ იქნება, მოკლედ იყო ამ წარწერის მიკვლევა და ზოგადადაც შეიძლება ითქვას, რომ მსგავსი მასშტაბის და მსგავსი შინაარსის წარწერები ყოველთვის დიდი მნიშვნელობის მატარებელია. განსაკუთრებით წარწერების და ლაპიდარული წარწერების შესახებ, ანუ მისი მნიშვნელობის შესახებ რომ ვისაუბროთ, ანუ აქ არის ისტორიულ პირთა მოხსენიება და თავისთავად ცხადია ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია ხოლმე რეგიონის ან იმ კონკრეტული ობიექტის შესწავლისათვის. აღნიშნულ წარწერაში, აგანას წარწერაში, ნუ აღმოჩნდა ორი პირის მოხსენიება. ერთი ადგილობრივი ფეოდალი უნდა იყოს, რომლის ამოკითხვა ეხლაც გრძელდება მისი სახელწოდების, მისი სახელის და ასევე იხსენიება ბაგრატ კურაპალატი. ეს არის ბაგრატ მესამე კურაპალატზეა საუბარი. რადგან წარწერის ერთ-ერთ სტრიქონში გვაქვს მოხსენიებული ქორონიკონსა, ანუ ეს თვითონ ქორონიკონი არის მითითების ძველი წესი და ქორონიკონს მეორე ვეთითება ხომ ასე ვთქვათ, უკვე შესაბამისი წელი, რომელიც თანამედროვეობაში თუ გადმოვიტან 984 წელს შეესაბამება. აქ ერთი ნიუანსი გახლავთ, რომ 984 წელს ბაგრატი არ გახლდათ ყურაპალატის ტიტულის მატარებელი და შესაბამისად ეს რადგან თან წარწერის შუა ნაწილშია ქორონიკონის მითითება ხდება ხოლმე ბოლოში როგორც წესი, სავარაუდოდ აქ უნდა იყოს საუბარი ეკლესიის მშენებლობის დაწყებაზე, რომელიც დასრულებულა ბაგრატის ყურაპალატობის პერიოდში. ამას უკვე როგორც აღნიშნეთ თქვენ, საომავლო კვლევა აჩვენებს და გარდა ამისა აქვე იხსენება ამავე წარწერაში ნათლისმცემელი, როგორც ჩანს ეს ტაძარი ნათლისმცემლის სახელობის იყო. აღნიშნული წარწერის მნიშვნელობაზე და ზოგადად საომავლო ანალიზისთვის აუცილებლად უნდა აღინიშნოს კიდევ იგივე ჯავახეთის რეგიონში საკმაოდ ახლოს მდებარე სოფელი მაჭატია გახლავთ. მაჭატიაშიც გვაქვს ბაგრატ მესამე ყურაპალატის წარწერა. და ესაც საგულისხმო რომ ამ რეგიონში ეს ორი მსგავსი უფრო სწორად ორი წარწერა ერთი და იმავე მნიშვნელოვანი პირის მოხსენებით კიდევ უფრო ბევრ რაღაცას სიზუსტეს მოუწევს ამ რეგიონისათვის, ანუ ვიცით რომ ბაგრატ მესამეს განსაკუთრებული ყურადღება ჰქონდა ჯავახეთისადმი და მისთვის საკმაოდ მნიშვნელოვან მართველობით ასე თქვა ტერიტორიას წარმოადგენდა, შესაბამისად ეს უკვე ისტორიული და წყაროცნობითი ანალიზი შემდგომში დაიდება, რაც შრომატევადი საქმეა და ერთ და ორ დღეში ეს ვერ მოხერხდება რომ გავამზადოთ. ვადოთ კონცი ამჩნევით, ხო, საკმაოდ გასწოთ მოცულობითი არის ეს ფოტოგრაფიების ძეგლები და სამწუხაროდ მათი მდგომარეობა ამ შემთხვევაში სავალალოც კიდე, იმიტომ რომ თქვა და ხდება მათი მონიტორინგი, ისე აღწერა როგორც თქვენ ახლა ახორციელებთ და არ ხდება თქვა მათი რესტავრაცია და მათ გადარჩენაზე ზრუნვა.
საკმაოდ ხშირად დათხოვა პოსტებს Facebook-ზე და საკმაოდ კარგად ჩანს თქვა ამ ძეგლების მდგომარეობა ზოგადი. საინტერესო არის თქვა თუ აპირებთ რაიმე სახის ან თუ შენს თქვენს კომპეტენციაში რაიმე სახის რეკომენდაციების შემუშავება და საჭირო უწყებებთან თუ პირებთან გაგზავნა იმისთვის რომ მოხდეს ასეთი მნიშვნელოვანი ძეგლების გადარჩენა და შენახვა მაქსიმალურად ბუნებრივად პირველადი სახის მიღებაებს თქვა სხვა სახის თქვათ 10 საუკუნის რომელიმე ძეგლი, მაგრამ გადარჩენა ზონა ვიზრდით, ხო? აი რას რა გიგმა გაქვთ ამ ხრივ? კი ბატონო, მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით, ზოგადად საქართველო განებიურებულია ძეგლებით ამას ვიტყვი, თუმცა სამწუხაროდან არ ვარ ჯერჯერობით ისეთი ქვეყანა, რომ ყველა ძეგლს მოუვაროთ. აი ყოველ ფეხის ნაბიჯზე განსაკუთრებით აი აღნიშნეთ კიდევაც სამცხესა და ჯავახეთში, ანუ ერთ სოფელს შეიძლება რამდენიმე ძეგლი ქონდეს ისეთი შუა საუკუნეების საკმაოდ მნიშვნელოვანი. და თავისთავად ცხადია, ძალიან დიდ ძალისხმევას მოითხოვს, თუნდაც მონიტორინგიც კი, ანუ თუნდაც აი ჩვენი ჯგუფის გრაფიკი არის, ანუ დილიდან დაღამებამდე, ღამე მერე გვიანობამდე წერთ ანგარიშებს, რომ მეოდღეს არაფერი დაგვაუწყდეს, საკმაოდ დიდ საქმესთან არის დაკავშირებული, რომელიც ანუ სხვადასხვა რეგიონებზე თუ გადავამრავლეთ, ფაქტობრივად ეს კოლოსალური შრომა, მითუმეტეს ყოველწლიური მონიტორინგი ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, შეუძლებელიც კი არა რაღაცა ერთი კონკრეტული ჯგუფის მიერ. თავისთავად ცხადია, ჩვენ გვაქვს ასე ვთქვათ პირადი ნაცნობობა და კომუნიკაცია მსგავს პირებთან, ვინც იგივე თუნდაც ძეგლთა დაცვაში მუშაობს და ასე შემდეგ, თავი მათი მხრიდანაც ინტერესი საკმაოდ ცხოველი არის ხოლმე, გვაქვს ასე ვთქვათ კომუნიკაცია, იგივე თუნდაც რაღაც კონკრეტულ ობიექტებთან მიმართება შეიძლება გარკვეული რეკომენდაცია გქონდეს, თუმცა საბოლოო ჯამში ანუ ჩვენი მიზანი არ არის რაიმე ძეგლის ასე ვთქვათ რეკონსტრუქცია, კონსერვაცია და ასე შემდეგ. ეს ჩვენს კომპეტენციას აღემატება, ჩვენ უბრალოდ ვაფასებთ სიტუაციას და წყაროცნობნეობით ანალიზი, იგივე შეიძლება ანაზონები გავაკეთოთ, მდგომარეობა შევაფასოთ, რაიმე სიახლე თუა დაზიანება თუ გამოიკვეთა რაღაცა ბოლო წლების ტენდენციაზე. ეს ყველაფერი ანგარიშებში იყრის თავს, გარდა ამისა ყოველთვის ვცდილობთ, რომ ასე ვთქვათ, დაინტერესებულ საზოგადოებას პისიერად იმავე დღეს მივაწყოთ ხოლმე გარკვეული სახის თუნდაც მცირე ინფორმაცია, დავიცავოთ ხოლმე ანგარიშებში მე ხდება ამ ყველაფრის გარცობა და შესაბამისი პირები ამას თავისთავად ხოლმე უყურებენ ჩვენს გვერდზეც, აქვთ კომუნიკაცია და ეს უკვე მათი კომპეტენციაა, რაც გადაწყვეტენ კონკრეტულ ძეგლთან მიმართება და კონკრეტულ სამუშაოებთან მიმართებაში თუ რას გააკეთებენ აღნიშნულ ობიექტებზე. როგორც შევიტყვი, თქვენ ახორციელებთ ასევე ძეგლების კოორდინატების შეგროვებასაც და თქვენთვის თუნდაც ამ რეგიონში მაცხოვრებლებისთვისაც ბევრი ძეგლი იყო აღმოჩენა და ბევრი შესახებ არ ქონა ინფორმაცია. საინტერესოა თუ აპირებთ ამ მონაცემების თქვა ონლაინ განთავსებას, თქვა ინტერაქციულ რუკაზე თქვა რომ ონლაინ ანუ თვითონ კოორდინატები დამატებით ტექნიკურ ასე თქვა იმას გულისხმობს და შესაბამისად ყოველდღიურად ძალიან გვიჭირს ხოლმე სრულ ყოფილი მასალის დადება, შეიძლება ახლა მეცაც გეტყვით, ანუ აღნიშნო რაღაცა ხო, ანუ წიგნში ანუ ის ანგარიშები რაც გაჩვენოთ ამაში, ყველა კოორდინატი არის შესული აბსოლუტურად ამ ობიექტებზე და საბოლოო ჯამში თვითონ ამ წიგნში თავისთავად ცხადდება კოორდინატის გარეშე არც ერთი ობიექტი და არც ერთი ძეგლი არ იქნება, იმიტომ რომ ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ რაც მეტი ადამიანი დაინტერესდება მეც ექნება მარტივად მისვლის შესაძლებლობა, სადაც ერთ-ერთი ჩვენი მიზანი გახლავთ რომ პოპულარული გახდეს თუნდაც ეს ძეგლები. და როდის ასრულებთ ექსპედიციას, ესეც საინტერესოა. ეხლა თბილისში ვიმყოფებით, 2 დღის წინ დავასრულეთ ექსპედიცია, აგვისტოს დასაწყისისთვის ისევ დავიწყებთ, ანუ ძირითადად თვეში საშუალოდ ორი კვირა მუშაობთ ხოლმე, შეიძლება მეტი, სექტემბერ-ოქტომბრის ალბათ უფრო დიდი ექსპედიციები გვექნება და ნოემბრის ბოლომდე წლევანდელი ექსპედიციები ჯავახეთში გვექნება. და და რა შემდგომში, არის როგორც გითხარით, მოგებული? 2000 ბატონო და კაცრავად. ასევე საინტერესოა რა არის შემდეგი გეგმა თქვენი ცენტრის. შემდეგ გეგმა მომდევნო წლის გახლავთ ბორჯომი, როგორც გითხარით, 2025-ში ბორჯომის მუნიციპალიტეტს გავაკეთებთ და შემდგომში ვნახოთ. ჯერჯერობით არ ვიცით, ვერ გეტყვით, ორი წელი საკმაოდ ინტენსიური მუშაობა გვიწევს და შემდგომ შევხედავთ. მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ჩვენი გადაცემა პრესებში დასასრულს მივახლო და მაყურებელს და მსმენელს ვეთქვი რომ საუბრობით სამცხე ჯავახეთში მიმდინარე ექსპედიციაზე, მის აღმოჩენებზე და მიმდინარე პროცესზე საქართველოს კულტურისა და ტურისტული რესურსების კვლევის ცენტრის კვლევართან ერთად ლევან სიქარიშვილთან ერთად. დიდი მადლობა ბატონო ლევან.
აა დიდი საინტერესო მადლობა, ფაქტი. კარგად ზრუნავდეთ.